Da,
Una priga, ma tra amis nishne pe ace nishne, da amis sapuz vols manse de sole distro. Ara vi n-am făcut anul și obiecturi, chata obiecturi, dar nu zici chata de basar. Dar nu, când s-a obiectul, luca da iți a dizanit vă, is zalian carga din soda sa zogadoi ba, mai este buda sa gelasul sistem așe, da zalian carga din soda, chemi suple ba, mas da zalian carga din soda, alu ime da mema, mis da zalian activul proces gamu, chata us aia, mis zina am de grogo, picro, da guiane bulu reacția, hoar coda. Și îți vreau da tu, dar vom tunda ce ești, tunda ce mut hitlistei nu de sens, să fac o dam soli ca susu al da, iam sistema și este mai încheier situația, să ai mașini ce au gamu prizevul, o să zugă de vechi, dacă avem. Mendeți să-ți gătuit. Ești cu la pere, am heli supleba, ceai din ea, imizga, te s-a putut arta, am i supleba, mi se imizga. Romoria ta se eusens, o să dai și marți, e greț o de bunii buntis. Automatele de ceașoare, adamiere de camere și da, egrețo de bun, rezbalința de da, hore de spate, am chemit sub lepă și ce. E simbol, bacio ahalaias, campania, man ca uisim o voță, o practic, la dam campanii de aici. E sa li sole de mizbrali, rom mașini, sa zugatul dam hma aramul. Mașini, politicuri, establishment, imtilian, establishment, iar dat ga x, a dat un adam cu galifo, dar ara e cu pasul cu izgăbloba, dar ar da o auto cu inspirata Heli Supreba, dar nu sunt hoam, chiar mă s-a zugat doar în pasul cu. Heli Supreba sunt oriate se duce la șerceanis. Dar practicul a doriat să se duce la dreme, Heli Supreba e cu imediat un mas holo cu izgăbloba, dar mas holo cu șerceboda, es vandalism. Diaz e ce li bravo, ce li s-a zis de bravo? Titoul ce on zis, politicos e ne bai, legitim o cala tu asa și. Vedem lui Andrei Arcem, ne bai să se arce în perioada, dar ce l-a tundat kit hotam. Tu când tu ne protesti, am uhat atât din trum și e ce li ține să arce în campanie. Nu uhat atât din trum și e la politicuri partii, am ce este național, da, spada în arcemi, am zis de ce o vreți. Ce în cu itrom, așa mai mult genul moralul lui plebara, au tipsit pompezuri, organizele, bi concerte, bi șefa trebuie să masobri, bi șefa trebuie droșe, bi spleiali, da, vașa ura zahilit, da, vaxa lor campania, ce n-am zis plebara, vă obșnuiește ce e. Nu, ce e, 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 Cine s-a arcemu, campanii zis nații, strați Adamian Ita Mutier, Tobas, Ahali Memarjone, Vis, programul lui Prioritate, Vis, Gatsu, Vas, Ritualis, Sinem, se zase ce regulă, Vis, Gatsaldeva, Madra, mai spun, punte izuri și hotel, Vis, da, Vis, Mili, Hot, Vili și da, da, sau Lica Capitolu și Putai și Didi, Masobri, Vis, Șecra, Vis, da, Masobri, Vis, Honize, Vis, da, câte și ce regulă, Meo, Remnișnul, Vis, da, Vis, da, Vis, am partid de angajament din are, și în campanie, și Sule, Vis, Ritualis, Sinem, de ce nu uit, Hot, Asupri, Vis, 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 stași, da, mi-e sam mișnolovani, da, zice, nu poți să obrăd, a Eurosapcea, sunt mai ales comisari Sadmi, a de mine sunt plăbuți, dar și mai ales comisari Sadmi, nu tocmai, Roma, da, e scos obiectul de sam Afrian, dar nu se va, am parte de când a găsit. Vedem, la Zalian, studiu, ca de mine, e opeba, ai tundat, afecte tornare, e bași tundat, e zic, nu se vrei tu, impulsul la drumul, e să ai situație, Zalian, zmeria, roman, s-a radiat, obiectul, ce pasă, obiectul, ce pasă, nu te gara, chetos. Zalian, beuri, stris, anu, ce în dambul, ați avut gândul, bă, și nu sunt Zalian, beuri, nu s-a zrăbesc, dar Zalian, actiul, ați avut probleme, mai zero, vizața mi s-a depărut, la crit, e Ia, dar poți să-l vezi, am făcut timp, ce-mi spui, mă gândesc, țarmă, utgenelia, mem condes videopiri, sami tu s-o trituis la Novobași, vițo de rom, am pindis gamu, pe să ne bază. Unda cercel, ho, mi tu mede cercel. Da, vițo de rom, am pindis gamu, pe să ne bază, da, mu vide guli, sa gela surlobi sistema și psihe, și adamiane bis, hovel hiuri, si soțului zgadarcenis, ce s-a zgadat. Efectia, bine, s-a gândit, bine, s-a gândit, bine, s-a gândit, მეორე არ ვეცა მე ვფლობამ ინფორმაციას და მხოლოდ იმისთვის რომ ჩემი პოლიტიკური მიზნებისთვის არჩევნების ბოლო დღეს ბოლო სინათლეს გამოვიყენო და ამიტომ პოლიტიკური ფულები მივიღო ეს მოდით ასე პირდაპირ ვიტყვი ეს ამორალურ საქციელად მიმაჩნია ძალიან ძნელია ამის შემდეგ გამოხვიდე ადამიანის თვალებში ჩახედო და საკუთარ ღირსებებზე საკუთარ ასე ვთქვათ ანგელოზობაზე მოდით ასე ვთქვათ ელაპარაკო მაშინ როცა შენ ამ სამითვის ექვსითვის თუნდაც ერთი წლის განმავლობაში შეგიძლო არა ერთი და ორი ადამიანის სიცოცხლე გადაგირჩინა აღმოგეთხრო მასზე ძალადობა ნუ ის საშინელება რაც ყოველდღურად ხდებოდა ეს იყო იქაური ყოველდღიური ცხოვრების ნორმა
Trezorul critul, fotoremul, interiorul, esiho, ic, hovel, hiuro, badania nebi, avizine, da, mutumim režim, și o să dau 3 sati, picrop de nimaze, rogora e cile, bine, te stanciu, a same bada, aradamia nu rimo, vorba. Da, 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 magra, meoriari tu randinat tsorat sheidzeba am periodchi tinas archeno periodchi es qolapeli iqos gamoqenebi es ukheshadro tqot sora ama nikomia seriozuli gavena sazogadoebaze akhla uqe davdekit tu ara im seshishobis tinashe rom kartoma khalkma gaigo sheidzeba ra anda magram gaiget tu ara zustat ugoni ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან სწორი ასე ვთქვათ კონტექსტი დაიჭირეთ თქვენ ჩვენ ანალოგიური საფრთხის წინაშე სწორედ 2003 წელს ვიძახით როცა მთელი საზოგადოება და ზუსტად ჩვენ ვიძახით მე დღესაც ვიძახი რომ ეს გაჭრილი ვაშლივი გავს 2003 წლის პერიოდი ამ პერიოდს როცა ადამიანებმა რაც თქვენ ბრძანეთ იციან რა უნდათ მაგრამ არ იციან რა უნდათ თვით მიზანი მაშინაც იყო ერთი ადამიანის შეცვლა და დღესაც არის ერთი ადამიანის შეცვლა და არა სისტემური ცვლილება. Და მე მგონია, რომ ადამიანები ერთი პოლიტიკური ორგანიზაციის მაისურს საჯაროდ რო გაიხდიან და მეორეს გადაიცვალონ, ახალი პოლიტიკური სხვა პოლიტიკური ძალის მაისურს გადაიცვალონ, მხოლოდ ამაზეა დაყვანილი ცვლილებები და მხოლოდ ამაზეა დაყვანილი, მოდით ასე ვთქვათ, სინათლის ხერხულა და არა იმის გაანალიზებაზე, რა რისკი შეიძლება მოყვეს ქვეყანაში ერთპიროვნული მმართველობის მეორე ერთპიროვნული მმართველობის ცვლილებას. Ჩემთვის მნიშვნელობა არ ექნება 80%-იანი ძალაუფლება ექნება მიშა სააკაშვილის პოლიტიკურ ძალას თუ სხვა რომელიმე პოლიტიკურ ძალას, რომელიც დღეს დიდი რამდენობით ხდება, ასე ვთქვათ, ნათელი მომავლის იმედს გვაძლევს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მერწმუნე, გავა 6 თვე და თუ რომელიმე პოლიტიკური ძალა 80%-ით ჩაანაცვლებს მიშა სააკაშვილის ხელისუფლებას, ის იმაზე უფრო სასტიკი, იმაზე უფრო დაუნდობელი და იმაზე უფრო დიდი რისკის მატარებელი იქნება, ვიდრე ჩვენ გვაქვს დღეს ხელისუფლება. ყველაზე მნიშვნელოვანი არის საზოგადოებამ სისტემური ცვლილების არსი გაიგოს. Sistemul ცვლილების არსი სწორედ პოლიტიკის სათავიდან იწყება, პარლამენტიდან იწყება და სისტემური ცვლილება უნდა ითვალისწინებდეს მრავალ პარტიულ პარლამენტს, სადაც ერთ რომელიმე პოლიტიკურ ძალას, ერთი ადამიანის ხუშტურზე დამყარებული და დამოკიდებული პოლიტიკის განხორციელების უფლება არ ექნება. Ერთ ადამიანს ერთ პოლიტიკურ ძალას არ ექნება გაატაროს ცხოვრებაში ის, რაც მას სუბიექტურად ბუნებრივი მრავალპარტიულობის აუცილებლობაზე მიმანიშნებთ, ის არის ის გზა, რომელიც ევროპამ გაიარა და ეს პოლიტიკური სისტემა, ახალი სისტემური ცვლილება წარმატებით არის იქ გამოყენებული. საუბრობენ იმაზე, რომ წინას არჩევნო მუდმივად დომინირებდა მხოლოდ ორი ძალა. Ეს იყო ერთი ძალა, რომელიც ფლობდა ძალაუფლება და მეორე ძალა, რომელიც ფლობდა ინფლუენს, რომელშიც იკარგებოდა. ესე ამ ყოველთვის ექსპერტები სხვადასხვა პოლიტიკური პარტიებმა ჩაუვლეს, მემარჯვენეები, ქრისტიანული დემოკრატები, ლეიბორისტები და ასე შემდეგ. ეხლა ამბობენ, რომ ერთი მხარე ფაქტიურად ჩამოიგდა. Ის მხარე, რომელსაც ჰქონდა სერიოზული ძალაუფლება. დარჩა მეორე მხარე, რომელსაც ჰქონდა ბევრი ფული და სხვათა შორის ეს მხარე დღეს ძალიან ამაყაცაობს იმაზე, რომ მათ გაიუმჯობესეს ვოლოდინები არჩევნების შედეგებთან დაკავშირებით. დანარჩენა ძალა. მოდით ესე ვთქვათ, რა შეიძლება პროგნოზებს, ყველაზე კარგი პროგნოზები გაკეთდება 2012 წლის 2 ოქტომბერს, როცა არჩევნების შედეგები დაიდება. მე თავშევი გავ პროგნოზებისგან, მაგრამ მე არ ვფიქრობ, რომ დღეს სიტუაცია კარდინალურად არის შეცვლილი და ეს ორი პოლუსი საზოგადოებისა კვლავ, ასე ვთქვათ, წინაპლანზე წამოწეული არ არის. დიახ, ორი პოლუსია წამოწეული სამწუხაროდ, ერთი უდიდესი ფინანსური რესურსებით, მეორე ფინანსებთან ერთად უდიდესი ადმინისტრაციული რესურსით. აქ სწორედ ადამიანების ამომრჩევლების გონიერებაზეა დამოკიდებული. ჩვენ მივცემთ საშუალება საქართველოს, რომ სრულფასოვანი განვითარების შედეგზე ორიენტირებული პოლიტიკის საშუალება მივცემთ, ზოგადად პოლიტიკის establishments, შევქმნათ ისეთი სისტემა, რომელიც თვით კონტროლის ფუნქციის მატარებელი იქნება. შევქმნათ ისეთი პარლამენტი, რომელიც
ერთმანეთში გააკონტროლებს პოლიტიკურ ძალებს და კიდევ ერთხელ ვიცახი, ერთი ადამიანის ხუშკურზე არ იქნება დამოკიდებული ყველაფერი. Არც პოლიცია, არც ფინანსები და ზოგადად მონოპოლიები პოლიტიკაში უნდა დამთავრდეს. Ისევე როგორც ეკონომიკაში მონოპოლია დამღუპველი, ასევე პოლიტიკაშიც მონოპოლია დამღუპველი. Თუმცა თანასწორუფლობიანობაზე ამ შემთხვევაში შეიძლება რომ საუბარი ზედმეტად მოგვიჩვენოს, აი ამ ახალი მემარჯვენეების გადმოსახედიდან ჩვენ არანაირი თანაბარუფლებიანობაზე ლაპარაკი არ თქვენ ნახეთ ზურგეთში რა ხდებოდა. Ერთადერთი კომუნიკაციო საშუალება ჩემს ამომრჩეველთან იმის გამო რომ პოლიცია პრაქტიკულად ყოველდღიურად მიზღუდავს ამომრჩეველებთან შეხვედრას ჰქონდა რეკლამების პლაკატების გამო რომელიც ოზურგეთის მუნიციპალიტეტის დასუფთავების სამსახურმა პირწმინდად გაასუფთავა ქალაქში. Კარგი, ბატონო ლევან, ძალიან მწუხარო რომ ჩვენი საერთო დრო იწურება და ბევრი საუბრის შესაძლებლობა არ გვაქვს. ველო კითხვა დაგისვათ. არ შეიძლება რომ დაგისვათ ეგ შეკითხვა, რომ მოლოდინები აუცილებლად გეკნებათ იმასთან დაკავშირებით, თუ რა შედეგებით შეიძლება დასრულდეს არჩევნები 2012. Მე მაინც გონია რომ ადამიანებს გონიერება ეყოფათ, ადამიანებს ახსოვთ ის რა მივიღეთ 2003 წელს და უფიქრებელი ნაბიჯების გადადგმით და ეს ყველაფერი გათვალისწინებული იქნება. Მე ერთი რამე შემიძლია თქვა, მე ძალიან მიყვარს გურია. Მე მინდა ვიყო ამ ადამიანების მსახური, მე მინდა ვიყო ამ ადამიანების ხმა და არა მხოლოდ ოზურგეთის. ლანჩხუთისაც, ჩოხატაურისაც, მთელი გურიის ხმა პარლამენტში. Და მიუხედავად იმისა, როგორი შედეგით დამთავრდება პირადად ჩემთვის ოზურგეთში არჩევნები, მე ყოველთვის ვიქნები იმ ადამიანების ერთგული და იმ ადამიანებისთვის ჩემი ნათქვამი სიტყვის შემსრულებელი, ვინც აი ამ ერთი წლის განმავლობაში მომინახულე სოფლებში სიარულზე შევხვდი და ესენი ძალიან დიდი და ძალიან მნიშვნელოვანი აქტივი გახდა ჩემი ცხოვრების. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობთ თქვენ. ჩვენს გადაცემას სტუმრობდით, მე კი ჩემს კითხვას და მაყურებელს შევახსნათ, რომ ჩვენი დღევანდელი ფილმ კამერის სტუმარი გახდათ ახალი მემარჯვენეებიდან ოზურგეთის მაჟორიტარობის კანდიდატი ბატონი ლევან კალანდაძე. Მე მომავალ შეხვედრამდე გამშვიდობებით ნახვამდის.